ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია. FM 105.5. დღემშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია საავტორო გადაცემა ორატორი. ორატორული ხელოვნება ნებისმიერ პროფესიაში. მე კი მისი წამყვანი დავით ჩომახაშვილი გახლავართ. დღეს ჩვენ სასაუბროდ გადაცემაში მოვიწვიეთ შესანიშნავი ქალბატონი, არაჩვეულებრივი ადამიანი, დიდი პროფესიონალი, ფსიქოლოგი ნანა ჩაჩუა. გამარჯობა ქალბატონო ნანა. მოგესალმებით და მივესალმებით რადიო მსმენელებს. როგორ ბრძანდებით? მშვენივრად. უნდა იყოთ მშვენივრად, ეს ძალიან კარგია, რადგან თქვენი არსებობა, თქვენი პროფესიონალიზმი, თქვენი პროფესია მიმართულია იქითკენ თუ როგორ მიიღოს ადამიანმა შვება, როგორ გამოვიდეს გარკვეული პრობლემებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აღარ გავაგრძელებ. ქალბატონო ნანა, ძირითადად ჩვენ ვისაუბრებთ ორატორულ ხელოვნებაზე. ორატორული ხელოვნება ნებისმიერ პროფესიაში. საჯაროდ გამოსვლის ხელოვნება და ფსიქოლოგია. რა კავშირშია ერთმანეთთან? დიახ, აი საჯარო გამოსვლა და პუბლიკის წინაშე საკუთარი თავის წარდგენა პირდაპირ კავშირში არის ადამიანის შინაგან ფსიქოლოგიურ მდგომარეობასთან, პირდაპირ კავშირში. და ამისი გამოცდილება ძალიან დიდი აქვს კაცობრიობის ისტორიას და შესაბამისად ამის შესახებ ცოდნა. გამოცდილება და ცოდნა იგივეობრივია. მარტო ის რა დღეს, რომ ჩვენ ვიცით დემოსთენეს ისტორია. დიდი ბერძენი ორატორის, რომელიც თავდაპირველად იყო ენაბლუ, ჰქონდა ტიკი, მხრის უნებლიე ტოկვა და ამავე დროს ჰქონდა შიში ხმაურის. მან ეს გადალახა საკუთარ თავზე მუშაობით, თავის ფლობით და საკუთარი თავის ფლობა უკვე არის თვითიდენტობა. ეს არის მე ვარ მე. ვიდრე მე შინაგან წინააღმდეგობაში ვარ და ვიდრე ჩემი თავის არასრულფასოვნების განცდაში ვარ, ვერ ვაფორმირებ ჩემ თავში ჩემსავე აზრს. ის არ არის იქ, ის გაფანტულია. ამისი ფორმირებას ვერ ვახდებ მე, მაგრამ ეს არასრულფასოვნების განცდა, რომელიც დემოსთენეს შემთხვევაში ფიზიკურთან იყო კავშირში, პირდაპირ აისახა ფსიქიკურში და ფსიქიკური შემდეგ უკვე ზემოქმედებას ახდენს სხეულებრივზე, ანუ სომატურზე. დიდმა ფსიქოლოგმა და ფსიქოლოგიაში უდიდესი რეფორმატორი შეიძლება იყოს ის, ასე წარმოდგენილი, ასე უნდა დავინახოთ ის სიგმუნდ ფროიდი, რომელმაც ფსიქოანალიზი დაუდო საფუძვლად და რომელმაც არაცნობიერი ფსიქიკური აღმოაჩინა ადამიანის ფსიქიკაში და ფსიქიკის მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი სტრუქტურა შემოგვთავაზა იმ ჩვენს არაცნობიერ ფსიქიკურში. ჩვენი პირადი არაცნობიერი, ჩვენი ოჯახის, შემდეგ კოლექტიური არაცნობიერი, რომელიც არის დაკავშირებული ეთნოსურთან და არქეტიპები, რომლებიც კაცობრიობთანაა დაკავშირებული, ის ყველა ჩვენშია, თავისი პლუსებით და თავისი მინუსებით. მე ერთდროულად ჩემი ცნობიერისა და არაცნობიერების ერთიანობაში, არაცნობიერის ერთიანობაში, როცა ვიმყოფები, როგორც ის ერთი მთელი, ასია ჩემთვის მოცემული, ყველა იქ ნიუანს რყევისას მე ვარეგულირებ, მე თვითონ.
მე ვარ ჩემი თავის ავტორი. მე ვქვნი და ალბათ აქედან გამომდინარე იყო და ყველაფერი ეს ედო საფუძვლად შემდეგ დიდმა ჰუმანისტმა ფსიქოლოგმა აბრაჰამ მასლოუმ როცა ბრძანა ცხოვრება არის ის რასაც შენ თვითონ შექმნი მისგან. დიახ, ჩვენ გვეძლევა არა ცხოვრება, არამედ ვქმნით მას იმ რეალობიდან და ამ პროცესში ვქმნით ჩვენსავე თავს. და აი ეს არის ჩვენი ფსიქოფიზიკური ერთიანობა, მთლიანობა. ყველაფერი არის დაკავშირებული ადამიანის ფსიქოლოგიურ მდგომარეობასთან. ყველაფერი, რაც ადამიანს ეხება. მე მაინტერესებს ასევე ჩვენს რადიო მსმენელს აინტერესებს აი დამოკიდებულება საჯაროდ გამოსვლის დროს, მისი შინაგანი ფსიქოლოგიური მდგომარეობა და დამოკიდებულება აუდიტორიისა. აი რა მდგომარეობა აქვს შინაგანად პიროვნებას, რომელიც საჯაროდ გამოდის. ციხე, მღელვარება და სხვადასხვა ფორმები, ხო? შინაგანი მდგომარეობის. ყოველგვარი შიში შინაგან არასრულფასოვნებასთან დაკავშირებული და ეს არის, როდესაც მე რეალობასთან ვერ ვამყარებ ადეკვატურ კავშირს. მაშინ ჩემი ფროიდი გვეტყოდა სუპერეგო და ამას გვეტყვის ჩვენ დღევანდელი ფსიქოლოგიაც, რომ ჩემი შინაგანი მე, რომელსაც რელიგიურად ქვია ღმერთი ჩემში, რომელსაც ფილოსოფიაში უწოდებენ სინდისის ხმას ჩემში, ხოლო ფსიქოლოგიაში ეს არის ჩემი პიროვნული მე და კიდევ უფრო მეტი ჩემი უნივერსალური მე, ჩემი პერსონა. აი ეს, როდესაც მე ამაში ვიმყოფები და მე აქ აღმოჩნდები წინააღმდეგობაში, მე მეშინია. მეშინია ყველაფრისა, მაგრამ პრაქტიკულად რა გავაკეთოთ? აი ეს იქნება ალბათ ძალიან საინტერესო. პრაქტიკულად ის არის, რომ მე აქ და ამჟამად, აი ამ წუთში, თუნდაც მე რო თქვენ გელაპარაკებით, მე თქვენთან კი არა, მე ჩემ თავთან, ჩემ სათქმელში ვარ. იქ ვარ მე, ამ აზრში ვარ მე რას ვლაპარაკობ, იქ ვარ, იმ განცდაში ვარ. სცენის შიში როცა აქვთ და სცენის შიში განსაკუთრებით აქვთ, აი ყველას მე ორატორზე არ ვსაუბრობ ახლა მარტო. მქონდა ურთიერთობა, წარმოიდგინეთ თქვენ აი მილანის ოპერის სოლისტთან, რომელიც იყო საკმაოდ ასე ვთქვათ გამოცდილი, მაგრამ ეს სცენის შიში დაყვებოდა. და აქაც აი ქართველთა შორის ხელს უშლის კი არა, შენ დამოკიდებული ხარ იმ რეაქციაზე. იმ რეაქციაზე ხარ, რა რეაქციას მიიღებ და მოლოდინი გაქვს და ვინმე რომ იქ დაუშვათ პარტერში შენ დაინახო, ცოტა შეიშმოშ, ან ადგა და გავიდა. აი ორატორი ლაპარაკობს, საუბრობს და ვიღაცა შეტრიალდა და წავიდა და ისხებულობს თავის თავს და იმ წუთში იჩენს თავს. რა იჩენს თავს? კომპლექსები. რა არის კომპლექსი? ემოციურად დამოხტული წარმოდგენათა ერთობლიობა. რა გამან თავისუფლებს მე მისგან? მე ბრუნდები ჩემ თავში, აქ და ამჟამად. მე ვარ ჩემ სათქმელში. მე ვარ იმ აზრში, რომელიც უნდა განვახორციელო, გამოვხატო. აი ეხლა ამ მოქმედებით, ამ სიტყვებში აისახება. როდესაც ორატორი, როდესაც მოსაუბრე, როდესაც დებატებში მყოფი ადამიანი კარგავს სწორასწორობას, ყვირის. აი
ფიზიკურადაც კი გამოიხატება ეს და ჩვენ ტელევიზიით არაერთ გზის გვინახავს, რომ ეს უმიზეზო თუ მიზეზი შეიძლება ეს მიზეზი თავის თავშია. არა, თავის თავშია. ხოლო თავის თავშია. სხვაგან არსად არ არის. თქვენ რომ რაიმე დაუშვათ, მითხრათ ისეთი უდიერი, რომელიც ჩემს თუნდაც ფიზიკურ ნაკლს, ადა ჩემ აზრს გააქილიკებს და მე ავენთები, თქვენს გამო კი არ ავენთები. ის შეეხო ჩემში არსებულ იმ არასრულფასოვნების განცდას თუ კომპლექსებს და ჩემი არასრულფასოვნების განცდა და კომპლექსები მე ყოველთვის შემიძლია რომ კონსტრუქციულად წარმართო რითი მე ჩემ თავში ვარ და მე ვარ ჩემს აზრში ჩემს შემოქმედებაში აი წმინდა მამები არაერთ გზის მიუთითებენ ამას ნეტარი ავგუსტინე ამბობს რომ როცა ადამიანი ქრისტეს ხმაში იმყოფება, გესმით? ქრისტეში იმყოფება, მის ხმაში იმყოფება, მაშინ ის იმყოფება მარადიულ აწმყოში, ანუ აქ და ამჟამად და მისი სიტყვა სრულიად შთამაგონებელია. შედიხარ მასში. შენ მასში იმყოფები და აი ამ დროს შენ თვითონვე ქმნი სუბიექტურ დროს და ხდებაო ნეტარი ავგუსტინე ამბობს ამ სიტყვებით ამ დროს სუბიექტური დროის თვითკონსტრუირება და ამ დროს ადამიანის სიტყვას აქვს შთაგონების ძალა რომელიც სრულიად მისტიკურია. რატო? იმიტომ რომ შენ იმყოფები იმ მარადიულ დროში, რომელსაც ფსიქოლოგიაში ქვია აქ და ამჟამადში ყოფნაში. შენ როდესაც აკეთებ ნებისმიერ საქმეს, აი დიასახლისი ასუფთავებს და ჭურჭელს დაუშვათ სამზარეულოში და იქ არის იმაშია. ის ასუფთავებს ისე და ისე აწესრიგებს იქაურობას, რომ ბადალი არ ეყოლება. აი მე პირადად სამზარეულოში ყველა მიცის. როცა რაიმეს ვაკეთებ, ვერ ვლაპარაკობ, საერთოდ არ ვლაპარაკობ. არც გემოს უსინჯავს ადილს. კერძს არ უსინჯავ გემოს. და როგორც ამბობენ, ძალიან გემრიელი ხელი მქონია. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ იმაში ხარ. შენ იქ იმყოფები, აზრში იმყოფები, სიტყვაში იმყოფები. შენ იქ ხარ. აქ ხდება სუბიექტური დროის თვითკონსტრუირება, დიახ, მარადიული აწმყო არის ეს. და ამას კანტი ფილოსოფოსი უწოდებს შინაგან კაცს. და ფსიქოლოგიაში ეს არის რა? ეს არის რეფლექსიურობა. აი ეს არის, იცით, როცა თქვენ იმ საკითხს, რომელსაც ფლობთ, ეს ხო ფსიქოლოგიურია. თუ ის იცი შენ, თუ აი ამის ცოდნაში ხარ დარწმუნებული და დარწმუნებული არა იმიტომ რომ დიახ ვიცი მე ასე არა არ ეწინააღმდეგება შენში შენ სიდისის ხმას შენ შინაგან პასუხისმგებელ მეს არ ეწინააღმდეგება ის ღმერთს ჩემში რელიგიურად და ეს არის მე ქრისტე რო ლაპარაკობს რომ შენ ჩემი სახელით გახსენი ბაგე და მე ვილაპარაკებ და რჩევა თუ შეიძლება რომ ფსიქოლოგისაგან იყოს რომელიც მე არ მიყვარს ზოგადად მე რჩევებს ვამბობ ყოველთვის არასოდეს არ ვაცლევ არავის მე მხოლოდ უნდა ახსნა მეტი სხვა არაფერი და აი ამ შემთხვევაში დაიყოს თქვენი ენით ყოფითი ენით რჩევა დაიყოს
არის ის, რომ იყავი იქ, რაშიდაც უნდა იყო, ეს არის ორატორო შენ სიტყვაში. ის უნდა იყოს შესაბამისობაში, რელიგიურად გავიმეორებ. ჩემში არსებულ ღმერთთან, სინდისის ხმასთან და ჩემს პასუხისმგებელ მესთან. და უკვე ყველაფერი რიქსია. კი ბატონო, თქვენთვისაც ახსნათ, ჩვენთვის უდავოდ რჩევა. და კიდევ, დასმული კითხვების შიში რა არის ეს? აქაც ეგ მუშაობს. ის კითხვა შენ გაგიხსნის. სათქმელს ის მოვა იმ კითხვაში ყოფნა. შენ თუ ამ კითხვას იმიტომ მეკითხება რომ და იმის მერე ხო უკვე დისტანცირდი. მაგრამ ის კითხვა როცა გაგიშინაგდება შენია, შენი არის აქ ეს კითხვა, ხო მოდის პასუხი. მოდის უკვე ისეთი რამ გაგახსენდება ამ დროს და შეიძლება ისეთი მიგნება გააკეთო. მე მქონია ლექციაზე, ლექციებზე არაერთგზის ეს შემთხვევა. მიმდინარეობის დროს, რომ ვიღაცა სვამს იმ კითხვას, რომელიც მე აქამდე ამაზე არ მიფიქრია. და იქ აღმოვაჩინე. იქ აღმოვაჩინე ის, რომელიც რაც არ უნდა და სადაც არ უნდა გადაამოწმო. ემთხვევა იმას დიდ მეცნიერთა აზრებს, დიდ მიგნებებს. და რას ლაპარაკობს იცით? პავლე მოციქული. შეიცანე ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებს შენ. ეს ჭეშმარიტება რა არის? აქ და ამჟამადში ყოფნა. და რასაც ლაპარაკობდა ლაიბნიცი და მერე გააპოეტურა ილია ჭავჭავაძემ. აწმყვა ყველაფერი, რა არის ეს? წარსული აწმყოშია რა სახით? გამოცდილების. მომავალიც აწმყოშია რა სახით? იმ სახით, რომ თუ მე აწმყოს აქ დავჟამად, ადეკვატურად პასუხობ, რომელიც შესაბამისობაშია ჩემში არსებულ ღმერთთან, ჩემში არსებულ სინდისის ხმასთან, ჩემში არსებულ პასუხისმგებელ მესთან, ის აქ ქმნის მომავალს უკვე და ნახეთ გავიხსენოთ ლაიბნიცი და ილია აწმყო ნაშობი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა. დიახ. ქავტუნანა, ახლა იცით რა მაინტერესებს? როგორ მივხვდეთ, ცრობს თუ არა ორატორი? თავად გეუბნება ორატორი. თუ ის დაინახავთ, ამ ეს ყოველთვის გეძლევა ამისი ხედვა, რომ ის არავერბალურად შეუსაბამო არის მისი თუნდაც ხელების მოძრაობა, ჟესტიკულაცია, დიახ, დაუშვათ მიმიკა, გაბრაზება, არ გაცლის საუბარს, მოსმენის უნარს კარგავს. ის არ არის იქ, სადაც სიმართლეა თავის თავში. ის თავად არ იმყოფება მასში არსებულ ღმერთთან სინდისის ხმაში და პასუხისმგებლობიდან გარბის. გასაგებია. ახლა ერთი რამ, რატომღაც ასე თქვით, ფიქრი კონკრეტული მოღვაწეებისკენ წავიდა, მე პოლიტიკოსებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. როგორც ვიცით, პოლიტიკოსების მოღვაწეობის სამი კატეგორია არსებობს. ერთნი არიან შორსმჭვრეტელნი პოლიტიკოსნი, მეორენი ცრუმეტყველი და მესამე არის გულუბრყვილო და ცდომილნი. მოდი თუ შეიძლება ეს სამივე ცალ-ცალკე განვიხილოთ. ხო, მოდი დავიწყოთ თუნდაც გულუბრყვილო და ცდომილი, რას ნიშნავს გულუბრყვილობა? გულუბრყვილობა რას ნიშნავს? გულუბრყვილობა დასრული ადამიანისა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ პატარა ბავშვი ვერ იქნება პოლიტიკოსი, ხო? დასრული ადამიანის გულუბრყვილობა ეს არის მოუნწიფებლობა.
ვერ შემდგარია როგორც პიროვნება და მომწიფებელი ადამიანი და ვერ შემდგარი პიროვნება ხო ის ისეთ ქმედებებს ახორციელებს ისე საუბრობს ისე ლაპარაკობს ისე ორატორობს ჭყალებში ისე ორატორობს რომ ჩვენ ვიტყვით რომ გულუბრელოა ეს არის მომწიფებელი ვერ შემდგარი პიროვნება ამიტომ მისი ადგილი თუ აღმოჩნდა პოლიტიკაში ეს არის სხვა გზებით სხვა საშუალებებით და თანამედროვეობაში სამწუხაროდ პოლიტიკა იქცა ერთგვარ თავშესაფრად და ბიზნესად. ყველაზე დიდი ბიზნესი აღმოჩნდა რომ არის პოლიტიკა. და აი თავშესაფარი არის ერთგვარი ინდულგენცია. და რატოა პოლიტიკაში არ იყოს პასუხისმგებლობაში ის თავთან არა თავისი თავი მოთხოვს ყველა შემთხვევაში გაიქცევა რაში გაიქცევა ფულში გაიქცევა ან გაიქცევა რაში ადამიანი ნარკოტიკში შეიძლება გახდეს თამაშდამოკიდებული იყოს ალკოგოლში გაქცევა და ნებისმიერი გასაქცევი ბევრი აქვს თანამედროვე ნებისმიერი რომელიც ფსევდოა ყოველთვის მაგრამ აქედან ძირითადად ხო მაინც უპირატესი და მომგებიანი ეგრეთ წოდებული ოღონდ ეს ბჭყალებში არის ფული ხო გულუბრილოთა შორის გულუბრილოები ხდებიან თამაშდამოკიდებულნი ალკოჰოლდამოკიდებულნი წამალდამოკიდებულნი და ფილმე ფსევდოპოლიტიკოსთან დამოკიდებულნი რომელიღაც პარტიასთან დამოკიდებულნი აი ეს ის თქვენი გულუბრილოთა კასტა რაც შეეხება ცრუმეტყელ პოლიტიკოსებს და რომლებიც არიან გულუბრილოები ერთი ძირი აქვთ ისინი ინიღბებიან ამეთი როგორ ფიქრობთ თქვენ რას ნიშნავს ცრუმეტყველობა შესაბამისობაში არა ვარ იმ რეალობასთან და იმ ღირებულებებთან რომელსაც ქვია უნივერსალური რა არის უნივერსალური ღირებულებები ჭეშმარიტება სამართლიანობა ხო არ არის იმასთან შესაბამისობაში ხო ჭეშმარიტებასთან არ არის შესაბამისობაში და აი იქ გულუბრილობის და აქ ცრუმეტყველობის ძირი არის ერთი და იგივე არ შემდგარი პიროვნება ესენი ყველანი ფსიქიკური თვალსაზრისით ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ხო პრობლემურია მე ძალიან მიჭირს რომ ახლა ეს სიტყვა თქვა თორე ჯანმრთელობა აქ აღარ არის ფსიქოლოგიური და საინტერესო იქნება იმის გაგება თუ როგორ ფიქრობთ პოლიტიკოს მოღვაწეობაზე რასაც ჩვენ უწოდეთ შორსმჭრეტელი პოლიტიკოსი აი ეს არის რა ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ბატონო დავით ჩვენ გვაქვს აი ასეთი თავის ტვინის ქერქი ეს ამ ქერქს თავის ტვინის ქერქს უწოდებენ ახალ ტვინს ამ ახალ ტვინს აქვს უნარი რომ ორი რიცხვის ჯამის კვადრატი რას უდრის აი ეს დაინახოს ჩაწვეს ამას აქვს უნარი იმისა რომელსაც ჩვენ უწოდებთ IQ-ს ხო ნეოკორტექსი ქვია თავის ტვინის აი ამ უბანს აი ამ ნაწილს მაგრამ ადამიანს აქვს ამავდროულად ამ ტვინის გარდა კიდევ ორი ტვინი ერთი არის ქერქვეშა ტვინი სადაც არის ლიმბური და რომელიც პასუხისმგებელია განცდებზე ემოციებს განცდების ამ ემოციების ამ ნაწილს ლიმბურ ტვინს ფსიქოლოგიაში უწოდებენ კეთილდედას
იმიტომ რომ არქეტიპულად ბოროტი დედაც არის. საოცარია. ის გრძნობას აღწრავს, ემოციას აღწრავს. იქაა ის შიშის ემოციაც, მაგრამ შიშის ემოციას აქვს ამავდროულად გააჩნია სიმშვიდის რესურსის. ეს ემოციაც იქაა, ყველაფერი იქაა. და გვაქვს ჩვენ კიდევ ტვინი, რომელიც არის რეპტილიური და სუპირველად ესაა ზურგის ტვინი. ხერხემალში რომელიც. ისა პასუხისმგებელი ფიზიკურ უსაფრთხოებას. მაგალითად უცებ ვინმე წყალი შემოგასხვა, ავტომატურად თვალებს ხუჭა. ფიზიკურად რომ თვალი არ დაზიანდეს. აი ახლა უყურეთ როგორ არის შორსჭრეტელობა რას ნიშნავს. ეს სამივე ტვინი პოლიტიკოსი როცა ხარ. ფიზიკური უსაფრთხოება შენი ქვეყნისა. ის ემოცია, ის გრძნობა, რომელსაც სამშობლო იწვევს შენში. შენი ის კოლექტიური არაცნობიერი, რომელიც ეთნოსურია, სადაც ერეკლია, სამასი არაგველია. დავით აღმაშენებელია, უსახელო უფლის ციხელია. სადაც ალუდა, სადაც სანათაა, სადაც ილია, სადაც ლელდღუნია. აი იქ ახარ შენ. იქ ახარ შენ იმ ლიმბური ტვინით, ეს ხო განცდებია. ეს ხო გრძნობა. ეს ხო შიშველი სიყვარულია. და აი უკვე მივედით იმ IQ-სთან, ხო? აი ეს IQ რას აკეთებს ახლა? ეს IQ იმაზე კი არ არის ორიენტირებული, რომ სად ვნახო ახლა მე სარგებელი. იმიტომ რომ ის კავშირს ამყარებს იმ ლიმბურ ტვინთან, იმ ზურგის ტვინთან. სამშობლო და ჩემი ქვეყნის ფიზიკური უსაფრთხოება. აი ეს. და როცა ლელდღუნია ლაპარაკობს, ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეყუდნოდეს, ეს სამივე არის ერთად. აი ეს სამივე არის და თქვენ წარმოიდგინეთ ახალი რაღაცა განსაკუთრებული ტიპის აზროვნება იქმნება აქ. ეს არის მამარდაშვილი ამას უწოდებს განყენებულ აზროვნებას. განყენებული აზროვნება ეს არის, რომელიც მიმართულია ეკეთე რა ხდება ჩემში. თვით რეფლექსია. ჭვრეტა, შინაგანის ჭვრეტა. მე ძალიან ბევრჯერ მithქვამს, რომ ნაცარქექია და ოდისევსი შემიდარებია. ნაცარქექია გაცილებით წინ არის. ის არქეტიპული ქართული სული არის. ჭვრეტელობითი აზროვნება მედიტაციურია ნაცრის ქექვა, როგორც მეწისქვილესთვის სარეკელას რიტმული რაკული და შინაგანი ჭვრეტით მდგომარეობაში მყოფებია. აი ეგ არის ის მამარდაშვილის რა ხდება ჩემში იქ ვარ მე, იქ ყველაფერია. რა ხდება იმ საზოგადოებაში, სადაც ვიმყოფები, რა ხდება კაცობრიობაში, რა ხდება ყველაფერი ამის მიმართებით იმ უნივერსალურ ღირებულებებთან. აი ეს არის უკვე ის, რომელსაც ქვია მერე უკვე. აი ის, რომ მე ყველაფერს ერთდროულობაში ვხედავ. მე მეძლება ერთდროულობაში ყველაფერი. ასე დაინახა ის, რაც დაინახა რუსთაველმა და რაც მოგცა ყოველ მხრივი სიბრძნე ვეფხის ტყაოსანში. ასია დანახული სამყაროს კანონზომიერება ბიბლიაში. ასია დანახული ადამიანის სული გოეთესთან, ასია დანახული შექსპირთან, ასია დანახული კაცობრიობის გამოცდილებაში. ჩვენ ყველაფერი მოცემული გვაქვს. ჩვენ ყველაფერი წინა გვაქვს. ამას შენი მთლიანობა ჭირდება. ოდისევს ჰქონდა მხოლოდ და მხოლოდ, როდესაც ის ტროაშია მოხერხებულობა. გააკეთა ის ტროას ცხენ, მაგრამ 10 წელი რო იყო ომი, ბრძოლა ტროაში,
10 წელი დარჭიდა უკან დაბრუნებას და ყველა ის ფათერაკები, სქილასა და ქარიბდასი, კირკესთან შეხვედრის ყველაფერი რაც შეხვდა. უკან გზაზე დაბრუნდა, იმიტომ რომ ისი როცა თავის მშობლიური თაკაში დაბრუნდება, ის უკვე უნდა მოვიდეს იმ სიბრძნით, რომელიც ამ ჩვენ ნაცარქექიას ჰქონდა, ნაცარქექიას ჰქონდა ეს ჭვრეტითი ასრულება რეფლექსიის, ხო? ნაცარქექი ამავდროულად ტროას ცხენსაც აკეთეს, მოხერხებულობა აქვს, ხო? დევთან შეპმა. დევი დაამარცხა. მე არ უნდა ვიყო მიჯაჭვული. მე არ უნდა დამიპყროს იმ მატერიალურმა, მე მისგან უნდა ვიყო თავისუფალი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე მასზე ვარს ვამბობ. ნახეთ პავლე მოციქული რას ამბობს. ყველაფერი ნებადართულია ჩემთვის. აი ესე როგორც დღევანდელ მსოფლიოში. ეგრეთ წოდებული სიტყვის თავისუფლება. პასუხისმგებლობა არა. თავისუფლება, ხო? კი ბატონო. მაგრამ აი პავლე მოციქული ისევ დაუბრუნდათ. ყველაფერი ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი როდი ვრგებს მე. ყველაფერი ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ მე არაფერს არ ვემონები. განა არ არის საშუალება იმისა, რომ დაემონო ფულს. დაემონო ძალაუფლებას. ოღონდ ფულისთვის, ეხლა არა მაკედონელის დრო არ არის. რომ ძალაუფლება მინდა და მე ვარ მე აი ამითი თქვა არა ბატონებო. ეხლა ძალაუფლება ფულია ამათთვის, რომელიც აუცხოებს ადამიანს საკუთარ თავთან. და გაუცხოებული ადამიანი ორატორი კი არა, საერთოდ არაფერში არაფერია და ის ვითარცა ადამიანი ვერ ფუნქციონირებს. ვითარცა გელი კი ბატონო. ამიტომ იცით პავლე მოციქულს გავუყვეთ. კი ნებადართულია შენთვის, მაგრამ შენ რას ირჩევ? ვინ ხარ შენ? ვინ ვარ მე? და ამას პასუხს გვაძლევს ფრანგი დიდი მოაზროვნე ეგზისტენციალისტი მწერალი და ფილოსოფოსი სარტრი. მე ვარ ჩემი არჩევანი. აირჩიე შენ ჭეშმარიტი ცხოვრება, შექმენი შენ ამითი შენი თავი და დიდი ორატორი იქნები, რადგანაც შენ ხსნი ბაგეს ქრისტეს სახელით, ჭეშმარიტების, ანუ სიყვარულის სახელით და იქ მოდის ის, რაც ყოველ ადამიანშია, ყოველ ადამიანში. უკანასკნელ ავაზაკშიც კი ჯვარგაკრული ქრისტეს გვერდით, ჯვარგაკრული ავაზაკის ფენომენიც ეს არის. დაუბრუნდეთ საკუთარ თავს, გავყვეთ ამ გზას და ვიორატორებთ ყველგან ყველაფერში და რაც თავარია ჩვენ საკუთარ ცხოვრებაში. ორმესი მადლობა ქალბატონო ნანა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა და კიდევ ერთხელ მინდა მადლიერების გრძნობით ავღნიშნო თქვენთან სტუმრობა და თქვენი რჩევები გარკვეულწილად მიუხედავად იმის, რაც ბრძანეთ, რომ რჩევებს არ ვიძლევია, და ჩვენთვის, ჩვენი რადიო მსმენელებისთვის, ზოგადად საზოგადოებისთვის მართლაც რჩევებია და კარგი იქნება თუ ამ რჩევებს გავითვალისწინებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ შესანიშნავი დასაფიქრებელი საუბრისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის, ჩემო ძვირფასო რადიო მსმენელებო, მომავალ შეხვედრამდე.